ჩვენთან უცხებაში ასევე შიგნით დავიწყეთ ვეტერანებზე ზრუნვა იმ კუთხით, რომ ჩვენ დავიწყეთ ჩვენი დაჭრილი ვეტერანების დასაქმება. Მაგალითად, შემიძლია გითხრათ, რომ უკვე თავდაცვის აკადემიაში დაახლოებით 7-ზე მეტი, უბრალოდ 9 ვეტერანია დასაქმებული, მათ შორის დაჭრილი ავღანეთშიც და აგვისტოს ომის დროს. Დავიწყეთ ინფრასტრუქტურის მოწესრიგება ყველგან, რომ გადაადგილება შეზღუდულ პირებს შეეძლოთ სამინისტროს თუ ნებისმიერ გაერთიანებულ შტაბს თუ ნებისმიერ ქვედანაყოფში თავისუფლად შესვლა და დავიწყეთ სპეციალური პროგრამა ვეტერანების და დაჭრილების უბრალოდ პროგრამა, რომელიც მათ გადამზადებას უკეთებს იმ პროფესიიდან, იმ სამხედრო სპეციალური პროფესიიდან სამოქალაქო პროფესიაზე და ისეთ უნარჩვევებს ძენს, რომელიც ჩვეულებრივად გააგრძელებს თავდაცვის უწყებაში, შემდეგ უკვე და ნებისმიერ სხვა უწყებაში მუშაობის შესაძლებლობა მიეცემა.